მოგესალმებით, მეგობრებო. ახლა ქვეყნის ტენდენციებზე მინდა გესაუბროთ. ძალიან მოკლედ და დიხანი ამინდოდა ამ ვიდეოს ჩაწერა, მეგობრებო. თუმცა პირად საუბრებშიც, ჯგუფშიც, ჩვენ დახურულ ჯგუფშიც გარკვეულწილად მისაუბრია, წინა ვიდეოებშიც, ვინც აკვირდებით ახლა, ვინც უსმენთ ხოლმე ჩვენ ვიდეოებს, ადრეც ვამბობდი, რომ აქვს ქვეყანას რაღაც სერიოზული სირთულის რისკი უახლოეს პერიოდში და ფაქტიურად 2024 წელზეც ვამბობდი, რომ ეს არ იქნება მარტივი წელი ჩვენთვის და მეჭვებოდა ყოველთვის, რომ არჩევნების კრიზისი ყოფილიყო მხოლოდ. ეს იქნებოდა რაღაც მოულოდნელი, არასტაბილური. გვაქვს პროგნოზირებაში რამდენიმე თქვათ ტექნიკა, რომელიც ახლა ამ შემთხვევაში მე ყველა გამოვიყენე, ყველა შევხედე. მაქვს 9 აპრილის 91 წლის რუკა აღებული, ძირითადად მაგი არის, ეგ რუკა არის ყველაზე მუშა, მე რასაც ვაკვირდები ხოლმე. პირველი ადრეც მაქვს ნათქვამი, ვინც მისმენთ ხოლმე, რომ ახლა გავდივართ სადის აწის სატურნის დიდ პერიოდს და ეს არის ურთულესი პერიოდი ქვეყნისთვის. წარმოიდგინეთ 91 წელს, როცა გამოცხადდა დამოუკიდებლობა, ფაქტიურად მაშინ ჩაირთო ახალი რუკა, რომელშიც სატურნი და მთვარე ახლოს იყვნენ ერთმანეთთან. ის ნიშნავს სადისაწის, ანუ განსაკუთრებით ხალხს რო შეგვეხო მთვარე მუნდალურ ასტროლოგიაში, ანუ ქვეყნების ასტროლოგიაში, ეს ხალხი არის თვითონ ეროვნება, ხალხის ეროვნულობა, ეროვნებას ისე არ გულისხმობ ხა გვარს და იმას უფრო აი ქართველად რო თვლის თავს, ან საქართველოში რო არის ხო მოსახლეობა, უფრო სწორად ქართული, საქართველოს მოსახლეობა. ეს არის თვარე და რეალურად დავით დაიწყო 91 წლიდან. როგორც კი გამოაცხადეს დამოუკიდებლობა, ძალიან დიდი უბედურებები, ომი, გაჭირვება, ყველაფერი რაც იყო, ну, მართლა საშინელება. ხა მე არც პატარა აღარ ვიყავი მაგ პერიოდში უკვე და ძალიან კარგად მახსოვს ეს პერიოდი, ხო, ჩემს ზურგზე და ჩვენი ოჯახის ზურგზე გადაიარა ასევე. მაგრამ 2018 წელს დაახლოებით 17-18 წლებში დაიწყო ეს ადისაწი ისე ჩვენთვის და აი მაგ პერიოდში, მეგობრებო, რეალურად ჩვენ დაგვეწყო კრიზისები ქვეყნის. ოღონდ შეიძლება ესე არ ჩანს, როგორც 92 წლებში იყო, 13 წლებში იყო, მაგრამ იმიტომ რომ მაშინ გავიარეთ ყველანაირი ეს სირთულეები. მაგრამ მაინც ის რომ ქვეყანაში ან რაღაც უკუსლაში წავიდოდა, ანუ ხალხი წავიდა ქვეყნიდან დიდი რაოდენობით, ან ისეთი ძალიან ისეთი ხალხი ხო, ვინც პროცესებში უნდა მიეღო მონაწილეობა ქვეყნის. ანუ აი პოლიტიკური ის ჩემი პოზიცია რო არ გამოჩნდეს და ნეიტრალური რო ვიყო, ვცდილობ მაქსიმალურად დიპლომატიურად ვილაპარაკო. ანუ პროფესიონალურად ვილაპარაკო, ესე რომ ვთქვა, აი რაცაც ხედავ უბრალოდ რუკაში. ეს არის, მეგობრებო, რომ პირველი სადისაწი, რომელიც არის კრიზისები ქვეყნისთვის, რომელიც ავტომატურად აქტიურებს შამთვარეს ყოველთვის ინდივიდუალურ რუკებშიც. ვინც შემთან მოდის პირად რუკაზე, უმეტესობას აქვს აი ეს პერიოდი სადისაწი, ან თვარი ყავს მაგალითად, ან თხისრქაში, ნუ ამთავრებენ უკვე თხისრქები ამ პერიოდს, ფაქტიურად დაამთავრეს ბოლო გრადუსებზეც, მერწყულში, თევზებში და კუროში. ვერცში პოტიშით. აი ეს კატეგორია ახლა განსაკუთრებით არის დარტყმის ქვეშ, მთვარის შემთხვევაში, ოღონდ ზოდიაქოთი არ შეგეშალოთ, იმიტომ რომ მათაც აქვთ ასევე სადისაწი. ეს არის ყველაზე რთული პერიოდი, რომელიც ავტომატურად ჩვენ შავმთვარეს აქტიურებს ხოლმე ინდივიდუალურ რუკებში და ასევე არის ეს, რა თქმა უნდა, ქვეყნის რუკაში. სხვათა შორის, მაგალითად, უკრაინასაც აქვს სადისაწის პერიოდი, დიდი ხანია უკვე, და მათთან ზუსტად ისე გადის, როგორც ჩვენ გავიარეთ 92-13 წლებში ეს ადისაწი, ხომ? უკრაინას აქვს შავმთვარე თხისრქაში და ეს უკვე, ну, ის კრიზისები, რაც არის, მაგალითად, მართლობის სისტემაში შეიძლება, ან თანამდებობის პირებში, ან უბრალოდ სახელმწიფო წყობა, ხო, ვიცით, ის კორუფციაზე რო იყოს საუბარი, ვთქვათ, და სხვადასხვა პრობლემები. ანუ მანდ არტყამს ყველაზე მეტად ქვეყანასაც და ჩვენც ინდივიდუალურად, მაგრამ ჩვენ გვარტყამს ჩვენ შამთვარე მშვილდოსანში ყავს. შეიძლება იყოს დეზინფორმაცია, პროპაგანდა ძალიან დიდი დოზით, რაც ეხა მე ცოტა ისე გეტყვით, რომ მე ამას ვხედავ, გაჩნია ვინ როგორ, თუმცა შეიძლება ორივე მხრიდანაც იყოს, ეს ოპოზიციური ფლანგიდანაც, ოპოზიციური ფლანგიდანაც, ანუ მშვილდოსნის ენერგია, ღირებულებების აღრევა,
Дезинформация, пропаганда, расцвета, активуре, это прицела, шавзе, тетри, тетрсе шави. А есть тенденция, би фактура дидихания и крснопа. Мы голохтела откетуется, ухета оривем хритан. Ухант качния, укое имас ихла рахтеба, укора периодику акхом, а из укое нейротранслитепсет сисецалке гавлит. Маграм зогадат. Ძალიან კარგად ხედავთ შავ მთვარის გაქტიურებას ამ პერიოდში მშვილდოსნის ზონაში. ხა მაშინ 91 წლებში ჩვენი შავ მთვარი როგორ გააქტიურდა ნახეთ ომები უცხო ქვეყნიდან ეს იყო ნუ რუსეთი მუდმივად არის ჩვენთან ფიგურაში ჩართული მაგრამ განსაკუთრებით აი ეს მშვილდოსნის ენერგია ჩვენთან და არ იყო მაინც ამასთან მაშინ ესეთი პოლიტიკური თანადგომა ქვეყნის მიმართ უცხო ევროპული ქვეყნებიდან რომელიც ახლა ნენელა უკვე დავძლიეთ და რაღაცა ფლანგზე დავდექით თუმცა ეს კრიზისი რო იქნებოდა ამას ახლა მე წლების განმავლობაში ჩემებს განსაკუთრებით Про велбнебоди холме хо. А из идеологиури кризиси. Ме хлама схеда, ро а идеологиури кризиси. Ари ха сум ахсендеба холме Орвелдис 1984. Элементар ягац эсет сисулелебзе ро мидис холме хо. Шавзе тетри тетрзе шави супта. Амас хедавт. Эс ари рогорц гамоцда квеқнис фактурат амотивтивда ис рац ჩვენში кветснобират ерши შეიძლება იყოს проблема идеологиури რო არ ვიცით შეიძლება პოტენციურად ვამბობ სად არის სწორი ღირებულებები სად არ არის სწორი ღირებულებები საით უნდა მივიდეთ მაგალითად რელიგიის სახელით რო რაღაც საშინელებები გავაკეთოთ ან თავისუფლების სახელით რაღაც საშინელებები გავაკეთოთ აი ამ ღირებულებებზე რამდენად ვართ იქ რასაც ვამბობთ ეს ყველაზე მეტად ახლა შემოწმდება ხო ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და ნუ მთელი ეს პერიოდი აშკარად ნუ ხედავთ ამ ტენდენციებს ყველა მხრიდან ეს ზოგადად გვეხება ყველას ხომ ეხლა ამის შემდგომ სადისაწის შემდგომ რო ვილაპარაკოთ რომელიც ურთულესი პერიოდი არის ეს და სერიოზული კარმულ პერიოდს გავდივართ ეს არის კარმა მეკობრებო ეს არის ძალიან ისეთი პერიოდი სულიერი წმენდვა რომ იდის ერის ოღონ სერიოზულად უკვე, თუმცა ჩვენ მე რა ვიცი, რაც თავი მახსოვს, სუსულიერ წმენდას გავდივართ ერი თვითონ და ძალიან მეწოდება ჩვენი ქვეყანა, მართალი გითხრათ, ჩვენი ხალხი, სხვათა შორის ეხლა რაც ხდება წინა ვიდეოში გარკვეულწილად რაღაც ზონაზე ვისაუბრე ამაზე, იუპიტერი, ურანის შეერთება და იქ ეს ელენა დგას, რაც არის სიძლიერე მაგალითად ახალგაზრდებში, პროგრესში და მომავალში, მაგრამ ასევე დიდი პრობლემები შეიძლება ამ ყველაფერთან ერთად მოხდეს. მე ცოტა მაშინებს ეს პერიოდი გულახდელად რო გითხრათ, იმიტომ რომ აი დირექციები გვაქვს ესეთი პროგნოზირების საშუალება და ურანი არის კრიზისების სახლში, ახლა ის ზუსტად შეერთებაში. კრიზისების სახლი, მერვე სახლი, ეს არის როგორც უბედურება, ციკტილი, ან ომი, ან ძალადობა, ასევე შეიძლება იყოს უბრალო ტრანსფორმაცია, როცა აბსოლუტურად ქვაქვაზე აღარჩება და იცვლება ყველაფერი. თან მერვე სახლის მართველი არის ეს ურანი და ბრუნდება მერვე სახლში. ეს ცოტა კრიზისული პერიოდი არის, მეგობრებო. ეს წელი, იმიტომ რომ ზუსტი შეერთება არის ახლა. და ეს წელი ადრეც ვამბობდი, არ არის ესე მარტივად, გავიმარჯვეთ, ბედნიერად ვართ, არის საშიშროება დიდი. მერვე სახლი არის, ნუ არ მინდა ახლა მძიმედ თქვა, მაგრამ დიდი რისკი გვაქვს, ცოტა ფრთხილადაც უნდა ვიყოთ. ურანი ახალგაზრდობის ენერგია არის. ეს არის თავისუფლების, ეს არის ცვლილებების, ეს არის მომავლის პლანეტა, ხომ? სოციუმის აჯანყებების პლანეტა არის, რევოლუციების პლანეტა არის. ჩემსაც ვეუბნებოდი დაახლოებით ერთი წელი, რომ აი რაღაც კიდე სხვა მოხდება. რა მნიშვნელოვანი წელი გვაქვს ახლა, რომ ვამბობდი ხოლმე. აბა რა ახლა არჩევნების წელი არის. არა, მეთქი რაღაცა სხვა მოხდება. ისეთი რაღაც, რასაც არ ველოდებით, არავინ, აი მეხივით რო დაგვეცემა თავზე, ისეთი რაღაცა მოხდება. მე რასაც ვაკვირდები, ეს არის. ახლა გულახდელად რო გითხრათ, სულ დავდივარ აქციებზე. იმიტომ რომ ეს ჩემს სუბიექტურს გიყვებით ახლა.
და მიუხედავად ახლა აღარ არის იმის დრო, რომ ესე დისტანცირებაში ვიყოთ რომელიმე მხარისგან, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ პატივცემ ყველას აზრს და ყველა მნიშვნელოვანი არის, ყველას სიკეთე გვინდა ამ ქვეყნისთვის, უბრალოდ სხვადასხვანაირად შეიძლება ისმოდეთ, ხო, ყველას ეს სიკეთე, ზოგს არალოგიკურად, ზოგს ლოგიკურად, ზოგს თავისი პირადი ინტერესები აქვს, ზოგს თავისი პირადი ტკივილი აქვს და ასე შემდეგ, ასე რომ მე ძირთადად ვარ უფრო მომხრე ყველას მიღების, ყველას მოსმენის, ვიდრე მხარეებად ჩართვის და დისტანცირების. მაგრამ ასევე მაქვს ჩემი პოზიცია ამ ყველაფერთან ერთად. ჩემი არის ყოველთვის პროგრესი, ჩემი არის თავისუფლება, მეგობრებო, მე როგორც ხედავ ამ თავისუფლებას. ჩემთვის არის ეროვნული, აი ეს მეგობრული ურთიერთობები, რაც ახლა თუნდაც არის სხვადასხვა ჯგუფებში, ერთმანეთს რო ეხმარებიან ადამიანები. აი, მან ვიყავი ყოველთვის მენტალურადაც, ღირებულებებითაც, ხომ? ჩემი ქრისტიანული ღირებულება გადის იმაზე, რომ ვიღაცები, აი რუსეთში რაც ყობაც არის, ხო, რომ ერთი არის მთავარი, იმ მთავარის გარშემო შემოკრებილი ის კატეგორია, რომელიცაც ჭვალებში გაუმართლა და მხოლოდ იმ რაღაც ცენტრის გარშემო მორბენალი ადამიანები ხეირობენ და დანარჩენი ადამიანები არიან სიღარიბეში და უბედურებაში. ჩემთვის ესეთი მენტალობა ძალიან მიუღებელი არის. ჩემთვის არის ნამდვილი ქრისტიანობა იქ, რომ ჩვენ შეგვიძლია რაღაც ჩვენი პირადი კეთილდღეობაც რაღაც ხერპლად გავიღოთ სხვის დასახმარებლად, სხვის სიყვარულისთვის, ხომ? და ამ მენტალობაში ჩემთვის პირადად მე უფრო დასავლეთს და ევროპას ვხედავ ამ ღირებულებებში. ნაცხოვრებიც ვარ ევროპაში, დავდივარ ხშირად და ის კატეგორია ხალხის, მაგალითად თუნდაც ხელისუფლებებში რო ხვდებიან, არასოდეს არ გაკეთებენ ისეთ რაღაცას, უბრალოდ არც აქვთ ეს ცნობიერში, ვერც ხვდებიან. ეს უფრო, მე ვფიქრობ, უფრო მუსულმანური, ხო, მუსულმანური ნეგატიური კუთხით, თორე ისე ჩვეულებრივ მას არ გულისხმობ აქ ეროვნებას, ხომ? აი ის ცოტა ნეგატიური მუსულმანური რაღაც, თუ აზიური უფრო, დამპყრობლური ხასიათი, თუ ბატონური, თუ აგრესიული, უფრო ის კატეგორია შეიძლება ჩავთვალოთ სხვა ფალანგზე. მე ესე ვხედავ, არ ვიცი ახლა ვინმესთვის მართალი ვარ, არა ვარ, არ ვიცი, მე ესე ვხედავ. ამიტომ ჩემთვის ეს ქრისტიანული ღირებულებები, რომელიც არის, რომ აი ერთად უნდა მეგობრულად ვიცხოვროთ, ერთმანეთს დაუთმოთ, გზებზე დაუთმოთ, ადამიანობაში დაუთმოთ, ჩვენი ეგო, ჩვენი რაღაც პირადი მოხვეჭა არ უნდა იყოს, და ეს უბრალოდ ღირებულებების კონფლიქტი არის ახლა მე რასაც ვაკვირდები ჩემთვის. ეს ჩემი პირადი შეხედულებარი. ამიტომ ყოველ დღე ვარ აქციებზე, ვცდილობ გავამაგრო ის ხალხი, რომელიც წინა ხაზზე იბრძვის, როგორ შემიძლია ისე ხაზს რა უნდა გავაკეთო. მაგრამ ამავე დროს შესაბამისად მე კარგად ვხედავ შიგნით რა ხდება, ხო, ახლა რა ხალხი დადის, რა კატეგორია, რა სულისკვეთება არის და ეს ფლანგი მე ძალიან კარგად დანახული მყავს. აქედან გამომდინარე გეუბნებით, რომ აი ის ეხლა რაც ხდება თუნდაც, ეს უფთა ურანული ისტორია არის. ძირითადად ახალგაზრდები არიან. ცოტა მერიტება კიდეც ყვავით რო თქვა ხოლმე იქ, მაგრამ მაინც იმდენად ბავშვები და ახალგაზრდები არიან, ხო? მაგრამ ზუსტად ეს არის ურანული ენერგია, ამიტომ ვამბობ, ცოტა ესე მოუარე, მაგრამ ეს არის ურანული ენერგია, ეს არის დემოკრატია, თავისუფლება, განსხვავებული ღირებულებები. თუმცა როგ ადრეც ვთქვი წინა ვიდეოში, რომ მე მასეთ ხალხში გავიზარდე, ვუკრავდი, მუსიკოსი ვიყავი, სულ ჩვენს ესეთ პროგრესულ საზოგადოებაში ტრიალებდი და ეს ჩემთვის ბუნებრივი გარემო არის. ის რომ ეხლა ვითომ რაღაც შეიცვალა, ჩემთვის ეს არ არის. მე იქ ვარ, სადაც ბავშვობაშიც ვიყავ, მაგრამ სხვები მთლად ესე არ არიან ხოლმე ზოგჯერ. ამიტომ აქ არის ჩართული მეგობრებო სრულად ურანი. ეხლა დირექციებში ურანი საშიშად გვაქვს, ცოტა რთულად გვაქვს და ძალიან სერიოზული სიფრთხილე არის საჭირო, რომ აქ ან უცხო ჯარის შემოსვლა არ მოხდეს, ან სპეც დანიშნულების კუთხით რაღაც ცუდი არ მოხდეს, იმიტომ რომ მერვე სახლი ასევე ეს არის ძალოვანი სტრუქტურები, ცოტა აი ისეთი მოულოდნელობა, რომ საერთოდ რო არ ველოდებით. მაგრამ ამავე დროს შეიძლება იყოს, რომ კრიზისში არის ქვეყანა შესული და ამ კრიზისში რა მოხდება არავინ არ იცის. ეს იმიტომ რომ ურანის პროგნოზირება წარმოუდგენელი. ამავე დროს ტრანზიტშიც და სოლარის რუკაშიც, სოლარის რუკა არის ერთი წლის პროგნოზი
ჯდება ამ სოლარის ტრანზიტი ჩვენს მე-11 სახლში. ეს არის თავისუფლება, ეს არის მეგობრები, ეს არის ახალგაზრდობა, მომავლის ენერგია, აი ეს ურანი და იუპიტერის შეერთებაში. შესაბამისად, ის რომ არასტაბილურობა იქნება რაღაც სერიოზულ დონეზე, აქ უკვე მეორე მაჩვენებელი არის. პლუს იუპიტერი ურანს წინა ვიდეო მაქვს ამაზე და აღარება მას ვიზამ, ეს არის განახლება, ეს არის გადიდება ახალი თაობის, ახალგაზრდების, რაღაც ჰუმანურობის, ამავე დროს მოულოდნელობის კანონთან დაკავშირებით კანონებს მართავს ურანი და არ იყო ახლა ის ტრანზიტი, რომ ჩემი აზრით ხელისუფლება რაღაც კუთხე ძალიან შეცდა, იმიტომ რომ არ იყო ეს ის პერიოდი, რომ გაეთვალათ რამე, სადაც ურანი არის ტრანზიტში, იქ ვერაფერს ვერ გავთვლით, იქ არის სრული მოულოდნელობა და რეალურად ეს მოხდა. შეიძლება მე დარწმუნებული ვარ, რომ არ ელოდნენ იმ ყველაფერს, რაც ახლა ხდება ქვეყანაში და იკიდე რაც იქნება იმ ისიც არ ვიცით, იმიტომ რომ აქ არის სრულად ეს ურანული ენერგია, ეს არის სერიოზული რევოლუციების თუ თავისუფლების თუ რაღაც ისეთი დებოშების პერიოდი. და ყველაზე საინტერესო საიდან მოდის ეს? მე-4 სახლს ჩვენს რუკაში, ნათალ რუკაში ქვეყნის მართავს ვენერა, სასწორში გვეწყება და ამ სასწორის ვენერას უერთდება ეს იუპიტერი და ურანი. ტრანზიტშიც ეგ ხდება და სოლარის რუკაშიც ეგ ხდება. ეს ნიშნავს სახალხო აჯანყებას, იმიტომ რომ მე-4 სახლი მაინც ხალხი არის, მოსახლეობა და არის აჯანყების ტენდენციები. ცოტა საშიში პერიოდი არის როგორც ამ აქციის მონაწილეებისთვის, იმიტომ რომ მათთან ურანი ტრიალებს. ურანი ასევე ეს არის ისეთი მოულოდნელობა, რომელსაც არ ველოდებით. ეს არის აი თავისუფლებისთვის ბრძოლა, ოღონდ ცოტა რთულადაც. იმიტომ რომ იქით სხვა ასპექტებშიც ასევე ურანი ცოტა მძიმედ ყავს, ხო? პლუს აქ არის იუპიტერი. იუპიტერი კი ვითომ იღბალია, იქვე მფარველი არის, რომ აი რაღაც ნათელისკენ მივდივართ, რაღაც ჭეშმარიტებისკენ, რაღაც სწორგზაზე ვდგავართ, ხო? აი ესეთი ენერგია ნამდვილად არის. ახლა აქ როი ლილიტი იყო შეერთებაში, უკვე ვიტყოდი, რომ რაღაცა გვეშლება სერიოზულად ხალხს, მაგრამ სელენა პირიქით ეს არის რაღაც გჯერა, რომ ნათელისკენ მივდივართ. მაგრამ იუპიტერი ადიდებს ასევე ყველაფერს. და ადიდებს რას ნიშნავს? შეიძლება ძალიან სერიოზული კრიზისიც მოხდეს ხალხში. აი ეს გასათვალისწინებელია. შეიძლება ხარა ცოტა ორაზროვანი გამომდის, მაგრამ თვითონ პროგნოზირება აი არ არსებობს იყოს, რომ აი ესე იქნება და მორჩა. მე მაგიტომ არ ვეხები პროგნოზირებებს, იმიტომ რომ ცოტა რთული არის დავინახოთ სიმდრში რა როგორ იქნება. თუმცა აი ჩემ ვიდეოებშიც ადრეც ვამბობდი, რომ რაღაც ისეთი მოხდება, რასაც არ ველოდებით. ეს ზოგადი შაბლონი გასაგებია ხოლმე. ეხლა ამავე დროს მე-9 სახლი გვაქვს ცოტა რთულად დატვირთული. სატურნის მანდარი შესული, სატურნი, ეს არის შეზღუდვები, ეს არის პრობლემები, ეს არის ფაქტიურად სიმკაცრე და სიცივე და მე-9 სახლი ეს არის უცხოელები. ეს არის უცხო ქვეყნები და რაღაც ცოტა ესეთი ეს შეიძლება მოხდეს, უცხოეთი ჩაგვეკეტოს. მართლა არის ამის რისკი. ან უცხოელებთან გქონდეს, უცხო ქვეყნებთან გქონდეს უკვე რთული ურთიერთობები, მკაცრი რთული, ან გათიშვა არის საერთოდ სატურნი ამის ურთიერთობები, რომელიც ფიქრობ, რომ ცოტა ძნელი აღსადგენი იქნება. ეს არის ნდობის ფაქტორიც, ეს არის აი იძულებით გადაადგილებულები ვართ, ხო? ფაქტიურად ქვეყნის უმრავლესობა წასულია უცხოეთში. იძულებით სამუშაოთ. მსგავსი ტენდენცია არის, რომ ჩვენ რაღაცნაირად აი უცხოეთში გავდივართ უფრო საქმის გამო. ესე ტენდენციებს ეს ასპექტი აქტიურებს განსაკუთრებით. მაგრამ ასევე არის სირთულეები, რთული დიპლომატიური ურთიერთობები უცხოეთთან, იმიტომ რომ მე-7 სახლიდან მოდის, მე-7 სახლი ჩვენთან პარტნიორული ქვეყნები არიან და ეს უცებ მე-9 სახლში გადადის. ანუ უცხოელები თითქოს პარტნიორები აღარ არიან. ამას ხედავთ უკვე დიდი ხანია ეს ჩანს დირექციებში, თან სატურნი უერთდება ახლა ჩვენს მე-9 სახლს და ეს კიდე უფრო ამწვავებს ტრანზიტშიც და დირექციებშიც, რომ იგივე ხდება, ეს კი უკვე მართლა სერიოზულად აქვს საქმე.
შესაბამისად ეს ჩანს კიდეც, ხო, უცხო ეთერიდან, ანუ უცხო ქვეყნებიდან, შორეული ქვეყნებიდან. მეზობელი ქვეყნები ეს მეგობრებო მესამე სახლი არის. Და შორეული ქვეყნები ეს არის მეცხრე სახლი. მუნდალურ ასტროლოგიაში შესაბამისად აი ამ შორეულ ქვეყნებთან გვაქვს უკვე სატურნის ენერგია ჩართული. მათგან აღარ წამოვა ინტერესი. მათგან შეიძლება ძალიან დიდი შანსიც არის მაგისი, მიუხედავად იმისა, რომ მე მეჭვება, რომ ხო ვინმე რამე უვიზო რეჟიმი გაგვიოქმოს, მაგრამ დიდი შანსი არის ამისი. იმიტომ რომ სატურნი არის მანდ. ეხლა რო არ იყო სატურნი მეცხრე სახლში, მაგას მაინცამაინც ეს თამამად არ ვიტყოდი. ამიტომ რეალურად შეიძლება ძალიან მკაცრი ან სანქციები, ან სერიოზული პრობლემები მოხდეს. შეიძლება კი რა არის ძალიან, ნუ მოხდება სავარაუდოდ, უბრალოდ ცოტა ვცდილობთ ხოლმე, რომ ეგ არ ვთქვათ, ხო? და აქაც ესეც გასათვალისწინებელი არის, ხა ვისაც გაინტერესებთ. კიდევ ხა ვცდილობ, რომ არ დამავიწყდეს მნიშვნელოვანი ასპექტები, მეტად კომპიუტერი დამედოვაქ და გამეხსენები, იმიტომ რომ ძალიან ბევრი რუკა ვნახე მანდ, ხო? პლუს მნიშვნელოვანი არის ის, რომ ეხლა მეათე სახლში, ჩვენი ხელისუფლების სახლში, პრემაში, სოლარის რუკაში რეტროგრადული მერკური არის ჩართული და უერთდება ჩვენს მერკურს. მერკური არის კომუნიკაცია, ეს არის მოლაპარაკებები, ეს არის საუბარი. რეტროგრადული მერკური ცოტა თან ესეთ სიტუაციაში დიდად ვერცში არ არის მთლად ესეთ კომბინაცია. ანუ თითქოს სულ ძველის გადახედვაზე არის ორიენტირებული ხელისუფლება. რეალურად ეგეც მოხდა, ძველი წინა პერიოდის კანონის გააქტიურება მოხდა. ანუ ისე უკან რო იყურებიან, უკან მოლაპარაკებები, უკან შეთანხმებები, ხო? აი რეტროგრადულობა ცოტა კომუნიკაციასაც ართულებს ამ შემთხვევაში. ესეც გასათვალისწინებელია და ამავე დროს მეგობრებო პროგრესიების რუკაში მე რაც ვნახე, პროგრესიებში არა, ბოდიშით, დირექციების რუკაში მე რაც ვნახე, კიდე დამატებით, ეს არის ნეპტუნის კვადრატები. ნეპტუნი ცოტა ილუზიები არის. ნეპტუნი ცოტა აი ან შეთქმულებები, უცხო ენერგიის ჩართვა მაგალითად, აი ისე სიმბოლურად გეუბნებით, ახლა ზუსტად არ ვიცი რა არის, მაგრამ შეიძლება იყოს აი რაღაცა რომ მოხდეს და არ ვიცი რა მოხდა. აი მაგალითად დაპირისპირება მოხდა და მე გამძიება რა ცოტა რთული იქნება ამ ყველაფრის, ვერ გავიგეთ ვინ იყო, ვერ გავიგეთ რა მოხდა, ბურუსი ბუნდოვნება. აი ეს რისკიც გვაქვს ახლა ამ წელს, განსაკუთრებით ამ წელს არის ეს კვადრატი და ეს პრობლემაც იქნება, რომ აი შემდგომ გამოკვლევა, გამძიება თუ რამე მოხდა, აი ბუნდოვნება ნამდვილად შეიძლება იყოს. შეიძლება იყოს მაგალითად ან მოწამვლის ტენდენციები ცოტა აქტიურად ხალხის, იმიტომ რომ ნეპტუნი ასევე მოწამვლასთან არის ასოცირებული. ეს ძალიან ისე შაბლონურად რო გითხრათ, ხო? ეს ზოგადად. და რაც ჩანს კიდეც ახლა, რომ ახლა ლოგიკურიც არის, რომ შეიძლება ესე იყოს, მაგრამ ნეპტუნის შემთხვევაში ცოტა გამოძიება გვიჭირს, ცოტა ლოგიკური რაღაცები გვიჭირს. ძირითადად ეს მინდოდა მეგობრებო მეთქვა, ცოტა გამიგრძელდა, უფრო მოკლე ვიდეოს ვაპირებდი, მაგრამ მაინც და რა ვიცი, ღმერთი ჩვენსკენ. ერთი მინდოდა დამემატებინა, რომ აი ეს ან პრინციპში მე მგონი საინტერესო იყო თქვენთვის, თუ რამე კითხვები გექნებათ დაწერეთ YouTube-ზე აუცილებლად კომენტარებში, ვეცდები კი პასუხოთ კიდევ. ეხლა მიჩქარება აქციაზე უნდა გავარდე ჩემს ხალხთან, ჭყალებში ჩემს ხალხთან ვიზავ კარგვი ვარ, მაგრამ მაინც უნდა დავდგე და გამარჯობას გისურვებთ მეგობრებო ყველას ჩვენ ცხოვრებაშიც, ჩვენ ქვეყანასაც. მომავალი გქონდეს ყველას კარგი და ბედნიერი და გულით გისურვებთ ამას რეებით.